გაზაფხული ზაფხულის ტურისტული სეზონის მოახლოებასთან ერთად საქართველოს რეგიონებში აქტიური სამზადის იწყება, მიუხედავად სხვადასხვა მოლოდინებისა, ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები წლევანდელი სეზონის თამდევ გამოწვევებზეც ღიად საუბრობენ და რთული გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე საერთაშორისო ვიზიტორების შედარებით შემცირებულ ნაკადებს პროგნოზირებენ. სწორედ ამ ცვალებადი ეკონომიკური დინამიკის პირობებში ადგილობრივი თუ უცხოელი სტუმრების მისაღებად სიონში მდებარე ტურისტული ობიექტი კინთაც ემზადება, რომელიც დამსვენებელს მშვიდ გარემოში კომფორტულ კოტეჯებში განთავსებას თავაზობს, თუ როგორ აისახება გლობალური ტენდენციები რეგიონულ ბიზნესებზე, როგორია მიმდინარე ვითარება უშუალოდ სიონის მიმართულებით და რა სურათი იკვეთება წინასწარი ჩავშნების კუთხით. ყველა ამ თემაზე საუბარს უკვე კინთას დამფუძნებელთან ნიკო წივილაშვილთან ერთად ვაგრძელებთ. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში ჩართულობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით თქვენს და თქვენს სტუმრებს. გილოცავთ აღდგომის მყინვარი დღესასწაულს. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ნიკო, უპირველესად მინდა ვისაუბროთ სეზონთან დაკავშირებით. გაზაფხულის სეზონი, ხო? იდეაში უკვე დადგა და გვიახლოვდება ზაფხულის ტურისტული სეზონიც. თუ იგრძნობა რაიმე აქტივობა სიონში და რა ვითარება ახლა უშუალოდ კინთას ჭრილში? ვითარება საკმაოდ არასაიმედოა, იმიტომ რომ ყოველ წელს ფაქტობრივად უკან მიდის რა, რაღაც პროცენტულად წელს გაცილებით უკვე უარესი საგაზაფხულო სეზონი იყო, ვიდრე შარშან და დიდი იმედები არც ზაფხულისთვის არ მაქვს, იმიტომ რომ მე უკვე 6 წელია, რაც ამ საქმით ვარ დაკავებული, აქ გადმოვედი თბილისიდან საცხოვრებლად და ყოველწლიურად ვგრძნობ, რომ უკან მიდის განსაკუთრებით ევროპიდან შემოსული ტურისტების კუთხით რა, უმეტესად გავხდი დამოკიდებული მხოლოდ ადგილობრივ დამსვენებელზე. კი ბატონო, თქვენი შეფასებით რა არის ის მიზეზი, რატომაც სირდება ევროპელი დამსვენებელი და მაგალითად გასულ წლებს თუ გადავხედავთ, იყო თუ არა ტენდენცია ევროპელი დამსვენებლების დინამიკის ზრდა? თუ ფიქსირდებოდა გასულ წლებში? ზრდა, მე ამ საქმეში პანდემიის პერიოდიდან ჩავერთე რეალურად და მაშინ ყველაზე მეტად იყო უცხოელი სტუმარი და იმის მერე აი ყოველ წელს რაღაც 20%-ით უკან მიდის რაოდენობა რა და მიზეზი ალბათ რა ვთქვი ქვეყანაში არსებული მდგომარეობა და ზოგადად მსოფლიოში რა ხა ესე კონკრეტულად ვერაფერს ვერ ვიტყვი რაც ვიცი არის რომ ნამდვილად უკან მიდის ყველაფერი ამ მიმართულებაში სიონის ჭრილში რომ ვისაუბროთ, რა არის ის თავარი გამოწვევები, რაც აქვს მხარეს და რა პრობლემებზე საუბრობს ზოგადად ადგილობრივი ბიზნესი? ყველაზე მეტად რა ნაწილშია ბარიერები? კონკრეტულად სიონს რაც შეეხება ამ 6 წლის მანძილზე აბსოლუტურად არაფერი არ გაკეთებულა ტურიზმის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მხრივ და ეხლა წლებია მესმის რომ აი გზა უნდა გაკეთდეს სანაპიროზე და უკავშირდეს სიონი რაიონულ ცენტრს რაღაცით გაიზარდოს აქტივობა, მაგრამ რეალურად ტალახიან გზაში კენჭიც კი არავის არ ჩაუგდია რა და ისევ ისეთ მდგომარეობაში ვარ და ანუ არც ცნობადობის კუთხით არაფერი არ იზრდება რა ვინც დადიოდა სიონში რეალურად ქართველი და წლებია უყვარდა მხოლოდ ისინი ჩამოდიან მეტი არავინ აი ტურიზმის სექტორში არსებული ბიზნესების კუთხით რა ვითარება თუ იზრდება მათი რაოდენობა ადგილობრივად არ იზრდება ნამდვილად არანაირი ზრდის ტენდენცია არ არის მაქვს უშუალოდ კინთაზეც რომ ვისაუბროთ, როდის დაიწყოთ თქვენ ამ მიმართულებით ოპერირება, რა არის ის, რასაც აერთიანებს ობიექტი? 2020 წლიდან. და რა ადგილზე რა ინფრასტრუქტურაა გაერთიანებული? მე საქმიანობ იქ რო დავიწყე საერთოდ არაფერი არ იყო ინფრასტრუქტურის მხრივ ეხლაც გზა ისეთ მდგომარეობაშია რომ ტურისტი თავისით მისვლას ვერ ახერხებს და რეალურად მე მიწევს სიონის ცენტრიდან სანაპიროზე გადაყვანა და თვითონ სიონის ცენტრშიც არაფერი არ შეცვლილა რა რაც იყო წლების წინ ისევ ის მდგომარეობაა დღეს კი ბატონო, თქვენ როგორც ვიცი სამი ობიექტი გაქვთ ხო ადგილზე და ერთ-ერთის გაყიდვაც იგეგმება ხო, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? ნუ რეალურად დატვირთვა აღარ მაქვს ისეთი, როგორცაც ველოდებოდი, ან თავიდან იდეაში გაზდაზე ვფიქრობდი, სადღაც 5 ობიექტამდე ვიყავი ასული, მაგრამ ეხლა პირიქით ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად შევამცირებ და რამე სხვა საქმით დავკავდე უკვე მაგ აზრზე ვარ რა. კი ბატონო, და როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, ამაზე გკითხავთ, თუ არის ინტერესი? გაყიდვის მხრივ? დიახ. ინტერესი არის, მაგრამ მანდაც საშინელი ინფრასტრუქტურა და გზა მიშლის ყველაზე მეტად ხელს.
კი ბატონო. ხო, ტურისტების ადგილობრივების როლზეც კითხავთ, ადგილობრივები რამდენად აქტიურად ირჩევენ სიონს დასასვენებლად, ამ კუთხით რა ვითარებაა? ადგილობრივებისთვის სიონი ჩემი აზრით ძალიან საყვარელი კურორტია ბევრისთვის, მაგრამ ხელის შემშლელია ის, რომ ელემენტარული პირობები არ ხვდებათ უკვე რო ჩამოდიან რაც აფთიაქი აქ არ არის, რაც სამედიცინო პუნქტი, რაღაც მაშველი აქ არ არის, ტელეფონზე ჩარიცხვა შეიძლება, ბანკომატიდან ფულის გამოტანა, არაფერი არ არის რეალურად იმის გარდა, რომ წლებია ხალხს სიონი უყვარს და მაგის გამო ჩამოდიან აქ. კი ბატონო, მოკლედ აქ გრძელვადიან, ესე ვთქვათ, დარჩენაზე არ არის ალბათ ხომ საუბარი, რადგან ის პრობლემები არსებობს, რაც ფიზიკურად შეუძლებელია აქ გრძელვადიანად დარჩენა რა მაგითო. ნიკო, თუ გაქვთ ხოლმე ადგილობრივ ბიზნესს შესაბამის უწყებებს ან კომუნიკაცია ამ პრობლემებთან დაკავშირებით და რა არის ხოლმე მათი პოზიცია? მარტო ადგილობრივ ბიზნესს არა, ადგილობრივ მოსახლეობასაც ყოველ განსაკუთრებით საფრთხილობით, როცა უფრო მეტი ხალხი ჩამოდის, სულ აქვს კომუნიკაცია, მოთხოვნა ამ ყველაფრის, რასაც მე ვიძახი, მაგრამ საქმე ჯერჯერობით არ დაგვინახავს ნამდვილად. კი ბატონო. როგორია სამმალოდ მოლოდინები, როგორც ახსენეთ, ზაფხულის სეზონზეც არ არის ხომ დიდად აქტივობა და ჯავშნები? კარგი მოლოდინები არ მაქვს რა წინა წლების ტენდენციიდან გამომდინარე. კი ბატონო. ბოლოს კითხავთ გეგმებზეც, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, აპირებთ რომ ერთი კოტეჯიც გაყიდოთ. ამ მიმართულებით ხომ არ გეგმოთ რომ საბოლოოდ ეს ბიზნესი სრულად ამ ნაწილზეც მიმართოთ, გულისხმობ გაყიდვას. ძალიან არ მინდა მაგაზე ფიქრი. ხო, ძალიან არ მინდა მაგაზე ფიქრი, მაგრამ უყურებ ნელ-ნელა მანდეთ მივდივარ რა. კი ბატონო. ფასებიც საინტერესოა განთავსების ნაწილში. რა ღირს კინთაში განთავსება ამ ნაწილში როგორია? 160-დან 250 ლარამდე ღირს ერთი ღამე ორ სტუმარზე და ზაფხული აით გაგვაქვს რაღაცნაირად დიდი ფასტაკლებებით და დამატების ღამეები საჩუქრად რა მაგის ფონზე. კი ბატონო. თქვენ ამ ბიზნესში მარტო ხარ ჩართული თუ რაღაცა ოჯახურად? არა, მარტო ვარ ჩართული. კი ბატონო. და როგორც აღნიშნეთ 2020 წლიდან ოპერირებს ხომ კინთა ბაზარზე. კი ბატონო. ნიკო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში ჩართულობისთვის, წარმატებები კინთას და მოკლედ გისურვებთ ამ მიზნებში, მათ შორის რეალიზაციის ნაწილშიც, რომ წარმატებული აღმოჩნდეს თქვენი ჩანაფიქრი. დიდი მადლობა და წარმატებები. მადლობა ნიკო წივილაშვილი, კინთას დამფუძნებელი გვერდდებოდა პირდაპირ ეთერში.